დღეისათვის ფართოდაა მიღებული სუპერლუმინალური მოძრაობის შემდეგი ახსნა. თქვათ, გამოსხივების წყაროს კონკრეტული კომპონენტი მოძრაობს ყვის სიჩქარით, რომელიც ადგენს ფსიკუთხეს ხედვის წრფის მიმართ. ანუ ხედვის წრფე წარმოადგენს წრფეს, რომელიც აერთებს დამკვირვებელსა და გამოსხივების წყაროს. უდრის ნული მომენტი შეუსაბამოდ იმ დროს, როდესაც ეს კომპონენტი ცენტრალურ წყაროსთან იმყოფებოდა ახლოს. რაღაც თი მომენტისათვის იგი გადაინაცვლებს საწყისი მდებარეობიდან ვიგამრავლებული თი მანძილზე, რასაც შეესაბამება დაგეგმილებული მანძილი დელტა ერი უდრის სიჩქარე გამრავლებული მოცემული დროის ინტერვალზე, ანუ თიზე, და გამრავლებული სინუს ფსიზე. ცხადია, ახალი მდებარეობიდან ფოტონის მოსვლას უფრო ნაკლები დრო დასჭირდება, ვიდრე საწყისი მდებარეობიდან სინათლის სიჩქარის სასრულობის გამო. და ეს დროში განსხვავება იქნება შემდეგ: დელტა t უდრის t ის მინუს vt კოსინუს ფსი შეფარდებული სისტემა. და თუ მოვახდენ შესაბამის გარდაქმნებს, გვექნება რომ t უდრის 1 მინუს ბეტა კოსინუს ფსი. სადაც ჩვენ შემოვიტანეთ აღნიშვნა, რომ ბეტა t აღნიშნეთ v შეფარდებული სისტემა. ანუ კომპონენტის სიჩქარე ჩვენ წარმოადგენთ სინათლის სიჩქარის ერთეულებში. მაშინ დაკვირვებული სიჩქარე, ანუ ცისფეროზე დაგეგმილებული სიჩქარე იქნება დელტა ერისა და დელტა თის ფარდობა. და თუ შევიტანთ ზემოთმოყვანილ მნიშვნელოებს ამ ორივე სიდიდისა, მაშინ ძნელი არ არის იმის დანახვა, რომ ეს დიდე უდრის ვი სინუს ფსი შეფარდებული 1 მინუს ბეტა გამრავლებული კოსინუს ფსიზე. საკმაოდ მარტივი გამოთვლებით მიიღება, რომ სიჩქარის მოცემული მნიშვნელობისათვის, ანუ რეალური ფიზიკურად არსებული მნიშვნელობისათვის, მაქსიმალური დაკვირვებული სიჩქარე მიიღება მაშინ, როდესაც გვაქვს შემდეგი პირობა, რომ კუთხე, რომლითაც წყარო დაშორებული არის მხედველობის ხივს, მისი სინუსი, როდესაც უდრის ერთი შეფარდებული გამასთან, და მას შეესაბამება დაკვირვებული სიჩქარის მაქსიმალური მნიშვნელობა, რომელიც სწორი არის გამა გამრავლებული მისი ფიზიკური სიჩქარის მოდულთან. და ცხადია, მოცემული გამოსახულების მეშვეობით ადვილი არის ვიპოვოთ, თუ როდის გვექნება 1-ზე მეტი დაკვირვებული სიჩქარე. და რაც შეეხება ბოლო გამოსახულებას, აქედან რას ვასკვნით, რომ ლორენცის გამომამრავლება შეიძლება მიიღოს საკმაოდ დიდი მნიშვნელობები, როდესაც კომპონენტის სიჩქარე მიისწრაფის სისაკე. და მისი სიჩქარის განივი მდგენელი შესაძლებელია სიზე ბევრად დიდი აღმოჩნდეს, მაშინაც კი, როდესაც მისი სიჩქარე რეალურად ნაკლები არის სიზე. ანუ აქ არანაირად არ ირღვევა ფარდობითობის პრინციპები. უბრალოდ
დაკვირვებითი სელექციის ეფექტთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. აქვე ჩვენ მოყვანილი გვაქვს დაკვირვებული სიჩქარის მნიშვნელობები სხვადასხვა გამასათვის, ანუ ლორენცის მამრავლისათვის. ცხადია, რაც უფრო დიდი არის გამა, უფრო დიდი სიჩქარით მოძრაობს სხეული, ასევე კონკრეტული გამას შემთხვევაში იცვლება ხედვის კუთხე ფსი. როგორც ხედავთ, ეს რელატივისტური სიჩქარე შეიძლება დაიკვირვებოდეს იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც გამა ორისტული არის. და ამისათვის საჭირო არის, რომ ფსი კუთხე მეტი იყოს 10 გრადუსზე. მაგრამ იგი შემდეგ დაახლოებით 80 გრადუსისათვის ისევ სისტოლი გახდება. ცხადი არის, რაც უფრო დიდი არის გამა, მაგალითად, როდესაც გამა უდრის 5-ის შესაბამისს დავხედავ, უკვე გამა ზრდას ერთად სულ უფრო და უფრო მცირდება იმ ფიკუთხის ის საწყისი ქვედა ზღვარი, რომელიც საჭირო არის, რომ უკვე თავი იჩინოს ზემოთხსენებულმა რელატივისტურმა ეფექტმა. რაც შეეხება აფსის და ღერძის პარალელურ მონაკვეთს, იგი შეესაბამება შემთხვევას, როდესაც დაკვირვებული სიჩქარე ბეტა ეფერენ ერთისტოლი, ანუ მას შეესაბამება ეფერენტ უდრის სის, ანუ როდესაც სიჩქარის დაკვირვებული გეგმილი სინათლის სიჩქარის ტოლი არის. ახლა ისმის კითხვა, რა მინიმალური სიჩქარე არის იმისათვის, რომ დაიკვირვებოდეს უკვე ბეტა ეფერენტ უდრის ერთის ტოლი მნიშვნელობა, ანუ დაკვირვებული სიჩქარე ტოლი იყოს სის. ამისათვის საჭირო არის, რომ შესრულდეს პირობა ბეტა მეტი იყოს 0.7-ზე. ანუ როდესაც სხეულის ამ შემთხვევაში ჯეტის კომპონენტის მოძრაობის სიჩქარე 0.7-ზე მეტია, მაშინ შესაძლებელი არის, რომ თუ შევარჩევთ ფსიკუთხეს სათანადოდ, უკვე დაიკვირვებოდეს სუპერლუმინალური მნიშვნელობა სიჩქარისა. ამგვარად სუპერლუმინალური მოძრაობები გალაქტიკათა აქტიურ გულებში გამოწვეული არის ორი ეფექტის კომბინაციით, რომ სინათლის სიჩქარე სასრულია და რომ ჯეტების მოძრაობა ხდება რელატივისტური სიჩქარეები. და საერთო ჯამში ეს ეფექტი არის წმინდა დაკვირვებითი და რეალურად კი არ გვაქვს სინათლის სიჩქარეზე სწრაფად მოძრაობა. და აქედან მოვლენი და რისი დასკვნის გაკეთება შეგვიძლია და რა კავშირი აქვს მას შავ ხვრელებთან? საზოგადოდ ნებისმიერ ასტროფიზიკურ ობიექტში მის მიერ მატერიის გამოტყორთნის სიჩქარე ახლოს არის ამ ობიექტის შესაბამის კრიტიკულ სიჩქარესთან. ცხადი არის, რომ მან უნდა დაძლიოს მისი გრავიტაცია მატერიის მასამ, რომ სივრცეში გამოაღწიოს. როგორც ხედავთ, აქტიურ გულებში მატერიის გამოტყორთნის სიჩქარე ახლოსაა სინათლის ეულ, ხოლო კრიტიკული სიჩქარისტოლი არის შავ ხვრელის შემთხვევაში.
ანუ ჯედის წარმოშობა და აჩქარება აქტიურ გულებში მართლაც უნდა ხდებოდეს შავი ხვრელის შვარცშილდის რადიუსის სიახლოვეს.